კიტრი. კიტრი. Cucumber. აჰა. სად არის პამიდორი? ნახე? Baby. Pomidori. Tomato. აი პამიდორი. Oh. აი ეს. Oh. Baby. მალადეთ ბუდონა. ბევრი მუშაობა, ბევრი. აი კიტრი. აი კიტრი. კარგი. Fresh. რა კოპილი. სულ ბევრი აი ასე ბოლომდე ამდენი და Yeah. მაგარია მუშაობა. Baby. Kotzeni. კურძენი. დიახ, And კურძენი. corn. What არის კარტულად? ლობიო. აი ეს კიტრია და ის ლობიო. Ho. ლობიო. this. ის siminди. Simindi, that's right. Simindi. Simindi. It's corn. ხომი, მე ხომია მაგი. კი. Ho. Ho. Siminди, ხომი. Romi ამისგან არის ინგლისურად grits. აჰა, გრეც. Romi. ხომი. Всё. ეს პიმპილია. კაი. კი ბადრიჯანია კიდე. Grapes. It's all covered in insecticide. Yum. აი ესა ბადრიჯანი. Badrijani. ხო, ბადრიჯანი. აი ესა, ხა. Oh, eggplant. ხო. Ho. მე ეს. Oh. აჰა. კა, წადი ახლა შენ მე ეს მინდა. დავკრებ სახში წავიღებ. სუფისთვის. Oh. Ho. სუფისთვის არის ეს კარტი, სუფისთვის. It's herbs for soup. წადი. Ho. წადი, რანები თა.